ტატო Roblox თამაშობ. არა. Roblox არა. 40-ის ვარ, 04-ის არა. აუ, ძალიან მაგარ ვიდეოს მაყურებინა კნომ. პორნოს? ჰა? ხო, სამი იმით იწყება, რა ქვია. სამნი არიან თავიდან. აი რა აკლია ქართულ YouTube-ს? რომ მას მაიკამა დავითრიო, სხვა. რა აკლია ქართულ YouTube-ს? პორნო. შეჩემა რა აღზნებული ხარ? ბიჭო, რა მაგარი იქნება წარმოიდგინე. არა, არ აკლია ეგ არის საკმაოდ მახარას ყოფნით უკვე. არა, ნახე კოლაბორაციები, ძალიან თესლი კოლაბორაციები იქნებოდა. კარჩე, ძირითადად გეი პორნო იქნებოდა. Roblox-ის უფ საუნდზე არის, აი, ჰა? რამდენ ორ საათიანი ვიდეო იყო ხო კნავ? აი ხო ვერ წარმოგიდგენია Roblox-ის უფ საუნდზე. ვაფშე რა არის უფ საუნდი? Roblox-ს აქვს უფ საუნდი, რო კვდება ქერექტერი თუ რაღაცა damage რო აკე უკეთ რაღაც ხმა არის. მაგაზე სწორად მithქვი, სწორად გამომიცნი. კი, მაგაზე არის ორ საათიანი ვიდეო. იცი რა საკაიფო? ანუ აი იაპონში ეს. ბიჭო, ტიპი აუ ძალიან კაია რა. აი ამ უფ საუნდის წარმოშობას იკვლევს. საიდან არის რა? ჩემი კარგი ეს უფ საუნდი საიდან წამალია შეჩემა? ბიჭო, ანუ აი მაგაზე საინტერესო შეიძლება ის იყოს რა, უკვე წამლის ისა, რო გადმო ბიჭო, ძალიან სერიოზულ გამოძიება იწყება ამ უფ საუნდზე რა. ოღონდ ვიდეოს და მალევე ირკვევა ეს უფ საუნდი საიდან ამ ტიპმა მახსოვდა ბავშვობაში ერთ თამაშს ძალიან ცუდი, იქიდან რაღა როგორ მოხვდა ეს უფ საუნდი Roblox-ში არის ეგ. ხო. და ანუ ვიდეო ძალიან საინტერესოდ კარგი იუმორით რაღაცა რა. ვიღაცა ტიპი არის ტომი ტალარიკო, ხო? ტომი ტალარიკო, რომლის სტუდიამაც შექმნა ეს ისა რა. ტომი ტალავერი. ტომი ტალარიკო არის ტიპი, რომლის სტუდიამაც შექმნა ეს Roblox-ის უფ საუნდი რა. ტალარიკო რა კაი კაცია ჩემი. და რაღაც 25 წუთში რაღაც იასნდება რომ ეს უფ საუნდი და მერე არის ამ ტომი ტალარიკოზე გადადის ეს რა ტიპია. და ნუ გამოძიება აქვს ამ ტიპის როგორ თაღლითია თუ რაღაც, როგორ მიისაკუთრა რაღაც, ანუ ძალიან როგორ ღრმა გამოძიება. ტომი ტალარიკო მიისაკუთრა? ტომი ტალარიკო, კაროჩე, ნუ ეხა ვიდეოს ვერ მოვყვები თავიდან ბოლომდე, მაგრამ რა არ ვიცი რატომღაც ტომი ტალარიკო რო ახსენე და რაღაცა გამახსენდა ის ფეხბურთელი ვისაც ვიხსენებდი ისეთში. რა გვარი იყო? ვინ? რა გვარი იყო ის ფეხბურთელი დღესო აღმოვაჩინე. რო ერთ საათი რო კუტუმელა. კუტუმელა? საქათმაში შეპარულა კუტუმელა იყო ან მელაკუტუ. რომელიღაცა იყო. Ready to take your business to the next level? Scale it with the commerce platform made for entrepreneurs. იყო. ყალე შეჩემა. ან მელაკუტუ იყო ან თუ კუტუმელა. ხო და მოკლედ Roblox საუნდზე დაწყებული ვიდეო გარდაიქმნება გამოძიებაში ტომი ტალარიკო როგორი აფერისტია. მართლა? და ტიპს აქვს ძალიან, აი ბიჭო, აი გაოცდები რომ იუთუბერმა ეგრე კარგად როგორ გამოიკვლია ტიპი რა, ანუ ძალიან კაი გამოძიებაა. ანუ ძალიან ანუ რეალურია, მართლა არის ტომი. რეალურია და კარგად ამხელს ამ ტომი ტალარიკო. ტომი ტალარიკოს აქვს, არა, სტუდია ქონდა და მართლა აქვს ნამუშევარი, აი Activision-ის თამაშებზე, Spider-Man-ი, Tony Hawk's Pro Skater და რაღაცებზე sound design-ზე მუშაობდა მაგის სტუდია რა. ხო. წარმატებული ტიპია, მაგრამ არის მაგრამ აფერისტი. ბიჭო, აი ეგ არის ძალიან კაი რა. აი ტიპაჟია ნაჩვენები როგორი არის თაღლითი. აჰა, ოკეი. და კარგად აქვს განხილული და აღებული ეს ტიპი რა. ეს ვიდეო რომ მევასება დაახლოებით ეგრე არის, ნუ საიდან იწყება ის მთავრდება. ის რო არის. თაღლით ტიპზე როა. ვითომ სოდით რო კურნავდა კიბოს და ისე რო ოღონდ გამოყვანილი რუსული პროპაგანდისტული ვიდეო და ისე როა გამოყვანილი ოღონდ რო ვითომ ეს ტიპი იჩაგრებოდა და რეალურად კურნავდა მართლა ხალხს და რაღაცა მაგითი რო იწყება ვიდეო ამ ვითომ ექიმზე, აფერისტ ექიმზე და ბოლოში რო გადაახვიდე ვიდეო ვერ დაიჯერებ რომ ერთი ეგრე ვიდეოა, იმიტომ რომ ბოლოს რომ მთავრდება იმით რომ ანტიქრისტე უნდა ავიდეს იმაზე რა ქვია ტახტზე ზაფხულში და გამეფდეს და მსოფლიოს მმართველი უნდა გახდეს, ოღონდ ანტიქრისტე არის ისა. პრინცი ვილიამი შეჩემა, რომ ანუ ვერაფერი ვერ გაარტყეს. იმიტომ რომ ის აღარ არის იმაში, რა ქვია, თან წამოვიდა სამეფო ოჯახიდან და ბახუდო ეს არის 2000 აი ფილმში ამბობენ რომ 2014-ში უნდა მოხდეს თუ რაღაცა ეგ ზაფხულში, თუ 2010-ში თუ რა ძველი ფილმია. და 2000 რაღაცა წელს უნდა მოხდეს რა 14-ში თუ რაღაცა და ოღონდ აი რაც კი რამე შეთქმულების თეორია გაგიგია, აი რაც კი რამე რეპტილიები, ადამიანი რეპტილიები, ყველაფერი არის ამ ფილმში. 45 წუთიანი თუ რაც ფილმი არის, რენ ტივიზე გადიოდა რუსულზე შეჩემა და მერე ინტერნეტშიც გავაძრე. ოღონდ იწყება იმით, რა გეგონება თავიდან რომ მართლა რაღაცა ის გამოძიებაა, აბა. ეს აფერისტი ექიმი ნაბოზარი და მერე ოღონდ ფილმი ისე იწყება, რომ აი ეს აფერისტი არ არის თურმე ეს კაი კაცია, კაცო, პროსტო ჩაგრავენ ამ საცოდავს არა და სოდით კურნავს ხალხს და თორე კიბოს წამალს არ იგონებენ სპეციალურად და რაღაცა სიგიჟე რა. და მერე გადადის იმაში, რა ქვია, უკვე ნელ-ნელა რეპტილიები, რაღაცა, ისა, უცხოპლანეტელები, როტშილდები, როკფელერები, ესა ბოლოს მიდის, რომ ანტიქრისტე უნდა გამეფდეს, ოღონდ 2014 წლის ზაფხულში. გახსენი შენი საჩუქარი. ეხლა. სხვა შორის კიბოს წამალზე არის ხოლმე სულ ისა?